მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. სად ხედავთ ტარო ეხლა და გარკვეული დროის შემდეგ? სად ხედავთ? აბა ვნახოთ. ეხლა რა სიტუაციაში ხედავთ და მომავალში, რაღაც გარკვეული პერიოდის მერე. საინტერესოა რა პერიოდზეა საუბარი. Ну, ეხლა გასაგებია. აბა ვნახოთ, ერთი თქვენთვის გაიშლება ოჟო ცენტარო. ნახოთ ერთი თქვენი განცდები. თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა. ოშო ძენტაროს დავახმარ ლენორმანსაც. და საინტერესო სინთეზი გამოვა. აბა ვნახოთ, ესე იგი პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი. სად ხედავთ ტარო ეხლა და ახლო მომავალში? რა მდგომარეობაში ხედავთ ეხლა და რა მდგომარეობაში ხედავთ მომავალში? ნახოთ, ანუ რა მოიჩქარეს თქვენკენ, ხო? ეს იგივეა. ნახოთ პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. სტრესული მდგომარეობა, რაღაცით გამოწვეული. ნერვიულობა, თქვენი ემოციები, იცით როგორ ხართ, აი თითქოს დენთის კასრზე ზიხართ და ცოტაც და აფეთქდებით, რაღაც აი ისეთ განწყობაზე ხართ. რა თქმა უნდა, ახლა ეს ინფორმაცია ყველაზე არ გავრცელდება და ყველაზე არ რეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. დარჩით, მიყურეთ, მისმინეთ და თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც იქნება ეს საუბარი. აი ნახეთ, თქვენი მწუხარება ჩანს. თქვენი მწუხარება ჩანს, თუ როგორ გამოხვიდეთ აი ამ ჩიხური სიტუაციიდან. ტრიალებს ფიქრები, ტვინში, გონებაში ფიქრები. არადა არის გამოსავალი, მაგრამ ამ გამოსავალს თქვენ ვერ ხედავთ ეხლა. არ შეგწევთ უნარი, რომ დაინახოთ. ან შეიძლება ხედავდეთ, მაგრამ უბრალოდ ხიბლავთ აი ასეთ მდგომარეობაში ყოფნა. აბა ვნახოთ შემდეგ. შემდეგ, ესე იგი, თქვენ ცხოვრებაში აბა ვინ არიან ეს ადამიანები? ნახეთ, როგორი დაძგუნულობა ჩანს თქვენი ენერგიების ხედავთ. 10-იანი, ციფრი 10-იანი, რაღაც ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი ციკლი. აბა ლენორმან შევეკითხოთ ახლა, რასთან არის დაკავშირებული ეს? პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობთ. საუბრობთ ასეთ თემაზე: სად ხედავთ ტარო ეხლა და ახლო მომავალში? ლენორმანი, როგორ ხედავთ თქვენ? ეს არის 10-იანის თასები. საუბარია ურთიერთობაზე, საუბარია დაოჯახებაზე. ცხრიანი სამყარო თქვენს მხარეს არის. იცით რა, თქვენ რაღაც ჩასაფრებული ხართ, სიფთხილეს იჩენთ, რაღაც ძალიან ფრთხილად ხართ რაღაცა მოვლენის მიმართ. ოცნებობთ რაღაცა თქვენს სანუკვარი, რაღაცა ჩანაფიქრი გაქვთ, რომ აი ეს უნდა განხორციელდეს, ეს უნდა მოხდეს, სხვანაირად არ შეიძლება. მაგრამ თან რაღაცა დამძიმებულია სიტუაცია, თან კონფლიქტურია სიტუაცია. სიტუაცია, რომელიც მხოლოდ ოცნების საშუალებას გაძლევთ და სხვა არაფრის. ეს იწვევს თქვენ დათრგუნულობას, აი თქვენში ტრიალებს ეს ენერგეტიკა, რომ ვერ ახდენთ მის რეალიზებას. აბა ნახოთ. აი ნახეთ, ესე იგი, ცხრიანის თასები, 1-იანი. რაღაცა ცვლილებების პერიოდია, როგორც ოშო ძენტაროშიც გამოჩნდა, რაღაცა ციკლი, ერთი ციკლი მთავრდება და მეორე იწყება ახალი. რაღაცა მოიჩქარეს თქვენკენ ახალი ამბავი, ძალიან ძალიან კარგი ამბავი და ვნახოთ, აბა, ვნახოთ, რამდენად არის კარგი ამბავი ეს. ეს არის ინფორმაცია. აქ ჩანს 7-იანის ხმლები, ხმლების 7-იანი.
ინფორმაცია, რომელიც, ნუ, სამყარო თქვენკენ არის, მხარს გიჭერთ თქვენ. დაბანახოთ. Იცით რა არის? ინფორმაცია, რომელიც გამოძახილია, აი რაღაც, აი ამ პრობლემის, რომელმაც თქვენ დაგწგუნათ. Აი ნახეთ. Თქვენ უნდა იმოქმედოთ თქვენი როგორ იცით, მიაქციეთ ყურადღება თქვენს ეგოს, თქვენს სულს. თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში? რამდენად არის თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში? მოდით შეეკითხეთ თქვენს თავს. აი ეს ამბავი, ისე რომ განხორციელდეს, როგორც თქვენ გინდათ, როგორ იგრძნობთ თქვენ თავს, აი ამ სიტუაციაში. Თუ ძალიან ისეთი კარგი სასიამოვნო შეგრძნებები გექნებათ, ესე იგი ეს სიტუაცია არის თქვენი. Და მაშინ განაგრძეთ ბრძოლა ამ სიტუაციის, რო იტყვიან, მოხმობისთვის. თქვენ შეგიძლიათ. კი ბატონო, აბა ვნახოთ. Შემდეგ, როგორ გხედავთ თქვენ მომავალში? როგორ გხედავთ? Თქვენ თანამონაწილე ხდებით აი ამ სიტუაციის, იღებთ მონაწილეობას, ერთვებით აი ამ პროცესში და აქ ჩანს ნახეთ ცისარტყელას არგანი. Საკუთარ თავთან რაღაც წინააღმდეგობრიობაში მოდიხართ, საკუთარ თავთან თითქოს უფრო მეტი გინდათ, მეტი თავისუფლება, მაგრამ არ გაქვთ ამისი საშუალება, არ გაქვთ ამის საშუალება, რაღაცა გიშლით ხელს. რაღაცა გიშლით ხელს. მოდით ნახოთ მომავლიდან რა მოდის თქვენკენ. Რა მოდის მომავლიდან თქვენკენ? მიუხედავად დიდი ბარიერისა, რაღაცა ბარიერი გიშლით ხელს, რომ თქვენ იგრძნოთ აი ეს რაღაცა თქვენი ჩანაფიქრი, რომ შეეხოთ, რომ მიიღოთ მონაწილეობა და რომ გაითავისოთ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, ეს თქვენი მიზანი, რომ მიუახლოვდეთ გესმით, რომ შეიგრძნოთ, რაღაცა დაბრკოლება არის, საკმაოდ დიდი დაბრკოლება. Ეს არის რვიანის კვერთხები. თქვენი დიდი მონდომებაა საჭირო. დიდი მონდომებაა საჭირო, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს. მაგრამ მიაღწევთ. მიაღწევთ. Ნახეთ, დიპლომატიური მიდგომა, ძალიან ჭკვიანური, გონივრული მიდგომა არის საჭირო თქვენგან. მაგრამ არ არის ეს ადვილი საქმე, მინდა გითხრათ, აი ნახეთ, არ არის ეს ადვილი საქმე. ეს არის ენერგიების ხარჯვასთან, ეს არის ემოციების ხარჯვასთან დაკავშირებული საკითხი. ეს არის შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, სადაც რაღაც ძალისხმევაა საჭირო თქვენი, რომ მიაღწიოთ აი ამ თქვენს დასახულ მიზანს. ეს ამოვიდა ოშოდენ ტაროშიც. ეს ადვილად არ მოგდით. აი ნახეთ და საბოლოოდ მივაღწიეთ იქამდე, რომ თქვენი აი ეს მონდომება გიფასდებათ. მე არ ვიცი ახლა თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული. თქვენი ეს მონდომება გიფასდებათ და ფაქტიურად გამარჯვება ჩანს აი ამ საკითხში. ესე იგი, ოშოძენ ტარო და ლენორმანი თქვენ მომავალში ხედავთ გამარჯვებულს აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. Მოდით ვნახოთ ახლა ზოგადად მომავლის აი ეს ველი, ენერგეტიკული ველი. როგორი ჩანს ნახეთ? მომავლის ენერგეტიკული ველი. საუცხოა პირველი ვარიანტისთვის, საუცხოა. აი ნახეთ, სამყარო არის თქვენს მხარეს. და შეიძლება იყოს ხელის გულზე გატარებთ, რომ ფრთხილად გაიაროთ ეს პერიოდი. ფრთხილად. ამაში გეხმარებათ თქვენი ინტუიცია, თქვენი გონიერება, თქვენი გამოცდილება. თქვენი გამოცდილება, სიმწიფე გამოცდილება, გესმით, სიბრძნე. Და ეს უნდა გამოიყენოთ. ნახეთ, რა თქმა უნდა, სამყაროს თანადგომა და აქ ჩანს რაღაც ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში და ეს არის ძალიან კარგი. Ძალიან კარგი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. შეგიძლიათ ეს სამი არკანი დასკრინოთ, შეინახოთ, რომ იმუშაოს აი ამ ინფორმაცია თქვენს მომავალში, სულ რაღაც ახლო მომავალში. აი ესე გამოიყურება ეს სამი არკანი. შეგიძლიათ ვიზუალიზაციის პრინციპით ჩაუღმავდეთ თითოეულ არკანს და წარმოიდგინეთ თქვენი თავი უკვე
აი ამ თქვენს ოცნებაში რომ უკვე განხორციელდა. გესმით? რაღაცა სლაიდები, სლაიდების სახით ესე წარმოიდგინეთ თქვენს თვალწინ რომ აი ასე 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 უკვე რომ განხორციელდა ეს თქვენი ოცნება და თქვენ უკვე აი ამ ოცნება განხორციელებულ ოცნებაში იმყოფებით. აი რაღაც აი ესეთი ვიზუალიზაცია ჩაატარეთ. ხშირად ხეში სამჯერ, ხეში ორჯერ. ხო, მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა როგორ ხედ, სად ხედავთ ეხლა და მომავალში ოშო ზენტარო და ლენორმანი. სად ხედავთ ეხლა და მომავალში. მეორე ვარიანტისთვის პასუხი. სად ხედავთ ეხლა თქვენი ინტენსიურობა, თქვენი ეს არის პაჟი. აქ ამოვიდა ცეცხლის რაინდი. აქ არის დაკავშირებული იმპულსური ადამიანი ჩანს, თქვენ იმპულსური ადამიანი ჩანხართ და ну დასახული მიზნისკენ მიდიხართ ძალიან ისე ინტენსიურად, რომ არც გაინტერესებთ არაფერი, რა შედეგს გამოიღებს, რა გინდათ, აი გინდათ და მორჩა. გინდათ და მორჩა, გაქვთ სურვილი, ამბიცია და ასე შემდეგ. აბა ნახოთ რას მოგიტანთ ეხლა, აი ეხლა როგორ ხედავთ აი ამ ამბიციასთან ერთად, როგორ ხედავთ ახალი ხედვა. აქ ამოვიდა მე-12 არკანი, თავარი არკანია. იცით რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი რომელიც დაგანახებთ თქვენ, იცით რა არის, უფრო რაღაც ახალ სამყაროს, თითქოს რაღაც შეიცვლება თქვენი მსოფლმხედველობა. გესმით, მსოფლმხედველობა შეიცვლება. ისეთი აღარ იქნებით, როგორც ადრე იყავით. და ამას ყველაფერს დაგანახებთ, აი რაღაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა მოხდება, აი რისთვისაც თქვენ იღწვით, აი ასე ძალიან. ხომ გესმით, ეს ყველაფერი, ესე იგი, სამყაროში ის უმიზნოდ და ეს არაფრის გარეშე არაფერი არ ხდება. რაღაცისთვის თქვენ იღწვით ძალიან ძალიან მიზანმიმართულად და აი ამის მერე თქვენ დაინახავთ. დაინახავთ რაღაც უფრო მნიშვნელოვანს და ეს იქნება თქვენთვის რაღაც ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი გაკვეთილი. აბა ვნახოთ როგორი გაკვეთილი იქნება თქვენთვის ეს. როგორი გაკვეთილი? გაკვეთილი, რომელიც მიიღწევა რაღაც თქვენი ბრძოლით, თქვენი ბრძოლით და მინდა გითხრათ რომ არ ხართ თქვენ მზად აი ამ გაკვეთილის მისაღებად. იმიტომ რომ ეს იმდენად სასარგებლო გაკვეთილია, გესმით? ეს სხვა მაგალითად სხვა ადამიანი თქვენს ადგილზე ამ გაკვეთილიდან მიიღებდა სასარგებლოს სათავისოდ და მისი სულიერი განვითარებისთვის იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ თქვენ ამას ვერ წვდებით, გესმით? ვერ წვდებით თქვენ და აი ეს გაკვეთილი მიიღეთ როგორც თქვენი მარცხი ამ ბრძოლაში და ნახეთ როგორი ჩანხართ, როგორი დათრგუნული, როგორი გაბრაზებული, როგორი აგრესიული. ისე არ ხდება როგორც თქვენ გინდათ, გესმით? არ მოხდება ისე. და არ დაგავიწყდეთ, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ხო, ყველაფერი ხდება ჩვენ სასიკეთოდ. ჩვენ როცა თქვა სამყარო გვიგზავნის რაღაცა განსაცდელს, ხო, ჩვენ ამ განსაცდელიდან უნდა გამოვიტანოთ რაღაცა ჩვენთვის სასარგებლო, გესმით? იმიტომ რომ რამდენადაც ყველანაირ განსაცდელში არის რაღაცა რაც გვზრდის სულიერად, გვაძლიერებს, გესმით, მენტალურად. მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ მომავალში, აი სულ რაღაცა ახლო მომავალი. თქვენ თუ არ მოიშალეთ ეს ხასიათი, თქვენ თუ არ მოიშალეთ ეს ამბიცია და ეს აგრესია, დადგებით აი ასეთი განსაცდელის წინაშე, რომ არა, მე თუ არ გავიტანე ჩემი, არც არაფერი არ მაინტერესებს სხვა. გესმით? და აი ესეთი მიდგომა ისევ თქვენ დაგებრუნდებათ ბუმერანგის პრინციპით, გესმით? აი წარმოიდგინეთ სარგეში ვიყურებით, ხო? სარგეში ვიყურებით. როგორ სახესაც დავინახავთ ჩვენსაც, იმას ირეკლავს სარგე, ხო? გავუცინებთ ჩვენ თავს, მომღიმარი სახე გავუცინებს. განრისხდებით, განრისხებული სახე დავინახავს, ხო? და ასეა სამყაროშიც, რა გზნობებსაც, რა იმპულსებსაც გზავნით თქვენ სამყაროში, ის იგივე დაგიბრუნდება სარკისებური პრინციპით. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ემოციები, თქვენი გზნობები, თქვენი მიზნები. ნახოთ ახლა მომავალში როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ფონზე. მომავალში რა მოდის თქვენგან მომავლიდან?
თქვენ რაღაცას აცნობიერებთ და ხართ იცით როგორ ძალიან დაბურული და დაბინდული ჩანს თქვენი ცნობიერება. თითქოს არ ხართ ამ სამყაროში და მთლიანად ხართ ჩაფლული თქვენს რაღაც ამბიციებში და თქვენს ფიქრებში. აი ნახეთ, თქვენი მდგომარეობა ჩანს, რაღაც თითქოს იცით, აი სახეზე გაწერიათ პირდაპირ, რა იქნებოდა, რომ ასე ყოფილიყო, რა იქნებოდა, რომ ისე ყოფილიყო, რა იქნებოდა, რომ ასე გამეკეთებინა, ან რა იქნებოდა, რომ ასე მომქცეოდა, გესმით? აი სულ რაღაცა, რა იქნებოდა, რა იქნებოდა, რა იქნებოდა და წუწუნი. წუწუნში ატარებთ თქვენს დღეებს, გესმით? იმის მაგივრად, რომ უფრო გაანალიზოთ ეს სიტუაცია, თუ რატო მოხდა, რისთვის მოხდა, გამოიტანოთ აქედან დასკვნა და ახალი, აი ამ ცოდნით შეიარაღებული, დაიწყოთ ახალი ნაბიჯების, საღი ნაბიჯების გადადგმა, გესმით? ამიტომ დაანებეთ თავი თქვენ ამ ახლა ამ წუწუნს, ამ წარსულში ჩარჩენას, მიატოვეთ ეს წარსული, თქვენი წარსული, რამდენად წარსული არის მკვდარი და მხოლოდ წარსული არის შესანიშნავი, გაკვეთილი, მინდა გითხრათ, რომელზედაც ჩვენ ვიზრდებით სულიერად და მენტალურად. ამიტომ გამოიტანეთ თქვენ ამ გაკვეთილიდან, ამ წარსულის განსაცდელიდან რაღაცა სათქვენოდ ღირებული, რომ გაგიადვილდეთ თქვენ მომავალში ნაბიჯების გადადგმა. მოდით აი ასეთი იმის გათვალისწინებით თქვენ მაინც როგორ მომავალს გიწინასწარმეტყველებს ტარო, როგორ მომავალს. Ну, ბოლოს და ბოლოს ჩანს თქვენი მოციფულობა და იცით, მაინც თავისას იზავს ეს განსაცდელი, მაინც მოუგრიხავს კისერს თქვენს აი ამ ნეგატიურ აზრებს და მინდა გითხრათ, რომ ჩანხართ უფრო დამშვიდებული, დაწყნარებული და თითქოს ლაგდება ეს ყველაფერი თქვენს მომავალში. ისმით, ლაგდება ეს პროცესები, რაღაც მშვიდდება, წყნარდება. მშვიდდება, წყნარდება, მაგრამ თქვენს მარტოობას რა ვუყოთ, რომ მარტოდ გრძნობთ თავს? რა ვუყოთ? სამყაროს თანადგომა გაქვთ, სიყვარულის დიდი სურვილი გაქვთ, აგრეთვე გაქვთ, იცით, მიზანი, რომ თქვენ არ იყოთ ერთად სიყვარულის გამოსხივ. ნახეთ, როგორ ასხივებთ, რაღაცა წყურიათ სიყვარული, გესმით? მაგრამ უკვე ხართ დაღლილი თითქოს, აი რაც მომხდარა, დაღლილი, გამოფიტული და იმისათვის, რომ რაღაცა შექმნათ თქვენს მომავალში, გესმით? აი რაღაცა კარგი თქვენ იხარჯებით, იმდენად იხარჯებით წარსულით, რომ აი ამ მომავლის კარგის შესაქმნელად ენერგია აღარა გაქვთ. აღარა გაქვთ ენერგია. ამიტომ ძალიან კარგს იზავთ, თუ აი ასეთი, აი ამ სიტუაციას, აი ამ მდგომარეობას, აი ამ კონდიციას შეინარჩუნებთ, სულიერ კონდიციას. ანუ ეს არის უკვე სულიერი ჰარმონიზაცია ამ განვლილ გაკვეთილებზე და განვლილ სულიერ ტკივილზე. აი შეინარჩუნეთ ეს მდგომარეობა და ყველაფერი კარგად იქნება. დალაგდება სიმშვიდით, სიწყნარით და არა აგრესიით. აბა ვნახოთ, ლენორმანი რას გეტყვით თქვენ? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს მომავალს. აი ნახეთ, აქ ჩანს რაღაცა ბარიერი, უნდა გადალახოთ თქვენ ეს ბარიერი. აქ ჩანს რვიანის კვერთხები, რვიანის კვერთხები, რომელიც მიანიშნებს, რომ რაც თქვენი გასაკეთებელი, ამას ვერავინ ვერ გააკეთებს. ეს არის თქვენი გასაკეთებელი, თქვენი გადასალახია ეს პრობლემა, გესმით? და არ უნდა ამას ოცნება, არ სჭირდება ამას ოცნება, ამას სჭირდება საღად აზროვნება და ყველაფერი კარგად იქნება. საღად აზროვნება და ყველაფერი კარგად იქნება. და აბა ვნახოთ, აქ ჩანს თქვენი გამარჯვება. ნახეთ, თასის ტუზი, ტუზის გული ჩანს, გამარჯვება. ეს პიროვნება ამოვიდა თქვენ ცხოვრებაში მამაკაცის სახით, გამარჯვება. ნახეთ, ჩემოკარგო, თითქოს აი ძალიან კარგი შეხვედრა გიჩანთ, აი ამ სასიყვარულო შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრა ამ პიროვნებასთან. და არ არის გამორიცხული, რომ ეს პიროვნება თქვენ უბრალოდ გითვალთვალებდეთ და კარგად ჩანხართ, გესმით? აი სულ ემოციებია, ემოციური, რომანტიკული ემოციები, სიყვარულის აი ესეთი თასები და ჩანს თქვენი შეხვედრა და სამყაროს თანადგომაც გიჩანთ. აი ესეთი იყო
ოშოძენ ტაროს და ლენორმანის ინფორმაცია თქვენთვის. ეხლა ამ აქედან შევადგენ მე პროგრამას და გაჩვენებთ. აი ეს ორი ძირითადი არკანი, რომელიც დაგეხმარება თქვენ მშვიდობიანი მომავლის, ასე ვთქვათ, შექმნისთვის, მშვიდობიანი მომავლისთვის, მოკლედ, მშვიდობიანი მომავლის დამყარებისთვის თქვენ ცხოვრებაში. აი ეს ორი არკანი, ეს ორი პროგრამა, ეს ორი ინფორმაცია. დასკრინეთ, შეინახეთ, ვიზუალიზაციის პრინციპით ჩაუღრმავდით, რა ხდება აქ, რა არის ეს გადმოცემა, რა ინფორმაცია გადმოცემული აქ. აი აქ ხო აშკარად სახაც სულიერი სიმშვიდეა, ხო? რაღაცა სამყაროს სებრი რაღაც იდილია. ხო ესეა რაღაცა ესეთი და ჰარმონიზაცია. აი აქ კი ნახეთ ეს თქვენ ხართ, რომელიც აღდგება და ხედავს რაღაცას. და ეს არის, ეს ახალი ხედვა არის, რომ თქვენ სამყაროში გაჭრილი სარკმელი და თქვენ ხედავთ რაღაც ახალს, ბედნიერს, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ. აი ესეთი იყო ინფორმაცია ოშოძენ ტაროსგან. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და აწკაპეთ ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც, გადახედეთ ამ ინფორმაციას და ამოერჩიეთ ის აპლიკაცია, რომელიმე აპლიკაცია, რომელიც მითითებულია ამ ინფორმაციაში. იქიდან მომწერეთ და ამ იმესიჯეთ. პერსონალურად ტაროს გაშლა არის ფასიანი და დანარჩენს უკვე მოგახსენებთ პირადად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.